გამარჯობა. თუ ამ ვიდეოს უყურებთ, ესე იგი ევროპის დღის ჩვენთან ერთად აღნიშნვა გსურთ. მოგზანდით 6 მაისს ექსპო ჯორჯიაში. 12 საათიდან აქ ბევრი საინტერესო აქტივობა დაგხვდებათ. გაიზიარეთ ევროპული გამოცდილება ღონისძიებაზე საუბრები ჩემი ევროპა. დასასწრებად საჭიროა წინასწარი რეგისტრაცია. გაიგე მეტი ევროკავშირის წევრი ქვეყნების შესახებ ევროსოფელში. ახალგაზრდულ სცენაზე საინტერესო გამომსვლელები გიმასპინძლებენ. მათ შორის ახალგაზრდა ევროპელი ელჩები გაგიზიარებენ ინოვაციურ იდეებსა და გამოცდილებას. ეს ყველაფერი არ არის. მე-11 პავილიონში გაეცნობით, თუ რა შესაძლებლობებს გთავაზობთ ევროკავშირი საქართველოში. ჩაერთვებით სხვადასხვა ინფორმატიულ, შემეცნებით და საბავშვო აქტივობაში. აგრობაზარი, უნიკალური ქართული გემოკი, გარე სივრცეში გიმასპინძლებთ, სადაც შესაძლებლობა გექნებათ დააგემოვნოთ ქართველი მეწარმეების ნიშური პროდუქტი. ერთად აღვნიშნოთ ევროპის დღე საქართველოში.